გამარჯობათ, გვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე ფუნქცია now. ფუნქცია now არის უარგუმენტო ფუნქცია, რაც იმას ნიშნავს, რომ ის იწერება ტოლია, now გაიხსნა ბჩხილი, დაიხურა ბჩხილი, enter-ი და შედეგად გვაძლევს მიმდინარე თარიღს და დროს წამის სიზუსტით. რაც განახლებადი ფუნქციაა, now უნდა აღინიშნოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ხვალზე და ნებისმიერი ყოველი წამის შემდეგ ხვალს თუ გახსნით, უკვე ახალ-ახალი თარიღი და დრო გამოჩნდება თქვენ ეკრანზე. მადლობა ყურადღებისათვის.